მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა კორონავირუსის გავლენა არასამთავრობო სექტორზე და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ზაზა ჭიპაშვილი, აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის გორის დემოკრატიის სკოლის კოორდინატორი, ასევე შემდეგ შემოგვიერთდება სოსო მეზრიშვილი, პროექტ Drive Democratis მონაწილე, რეგიონალური გზამკვლევის დოკუმენტის შემადგენელი ჯგუფის წევრი, განსახორციელებელი საგრანტო პროექტების ავტორი და მენეჯერი და შემდეგ უკვე საუბარს განვაგრძობთ ლელუკა მინდიაშვილთან ერთად, რომელიც გახლავთ ECMD-ის გორის დემოკრატიის სკოლის მერვე ჯგუფის კურსდამთავრებული. საღამოშვიდობის ბატონო ზაზა, მადლობა რომ მიგებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით ცოტიკო, მადლობა მოწვევისათვის და მივესალმები კომპანია DS მადლობას. ბატონო ზაზა, COVID პანდემიამ რა გავლენა მოახდინა არასამთავრობო სექტორზე და თუ იმოქმედა კონკრეტულად დავუშვათ თქვენს მუშაობაზე? აღმოჩნდა რომ ამ ვირუსმა ახალი გამოძიების ნაშთები მოყენა მაგრამ სამთავრობო სექტორი მთლიანად სოფლიო გარკვეული კორექტირებები შეიტანა რა თქმა უნდა ჩვენს საქმიანობაში თუმცა გამომდინარე ახალი ასე ვთქვათ ციფრული ტექნოლოგიის წყალობით ჩვენ მოახერხეთ რომ უცბად გადავწყობილიყავთ ახალ რეალობაზე და იგივე დისტანციური მეთოდებით საქმიანობის წარმოება ჩემი აზრით საკმაოდ ასე ვთქვათ ეფექტური აღმოჩნდა იმისათვის რომ ჩვენი მიზნები, ჩვენი ასე ვთქვათ რეგმილი აქტივობები სრულყოფაში მოგვეყვანა და შესაბამისად ეფექტურად გაგვეხორციელებინა. რა თქმა უნდა ამ პერიოდში გამოყენებული იყო სხვადასხვა მეთოდები, ეს არის როგორც არის Zoom-ის აპლიკაცია, პლატფორმა, Google Drive-ის პლატფორმა, Teams და ასე ვთქვათ ის საშუალებები მოგვიწევს ჩვენ რომლის წყალობითაც ასე ვთქვათ ხარვეზისა და შეფერხების გარეშე მოხდა იყო ამათვე პროგრამის წარმოება. მე აღნიშნე რომ ჩვენ რამოდენიმე პროგრამა განვახორციელებთ ამის ასე ვთქვათ რეჟიმის ფარგლებში. ერთ-ერთი იყო ჩვენ შარშან დეკემბრისთვიდან დავიწყეთ პროექტი USAID-ის ამერიკული ხალხის ფინანსური დახმარებით ვახორციელებთ ამ პროექტს. ეს არის რეგიონების უზრუნველყოფა ინფორმაციით და ამორჩეულთა გაზრდილი დემოკრატიისათვის, რომელსაც ასე ვთქვათ შევაკეთეთ მისი აპლიკაციიდან ინგლისურად მომდინარე, თავგადასავლად მომდინარე Drive Democracy. თავდაპირველად პირველ ეტაპზე ამ პროგრამის ჩაულებდა ასე ვთქვათ ტრადიციული რეჟიმში მოგვიწია საქმიანობის განხორციელება. ანუ პირველი ეტაპი ამ პროექტის ითვალისწინებდა საგანმანათლებლო პროგრამის წარმოებას, რომელიც შეუწყობდა პროგრამის მონაწილეებს შემდგომში დამოუკიდებლად ემუშავათ რეგიონალური გზამკვლევების შექმნაზე, რაც კეთილ ამ რეგიონული გზამკვლევების შექმნაზეც რაც გულისხმობდა ესეც და ასე ვთქვათ ფაქტურად იმ ეტაპზე მოგვიშვა წყალებში პანდემიამ, როდესაც ჩვენ უკვე დავასრულეთ საგანმანათლებლო კურსი, რაც მოიცავდა სატრენინგო პროგრამას და შემდგომ უკვე მონაწილეები უშუალოდ გადაერთნენ სამუშაო ჯგუფებში, დოკუმენტებზე მუშაობაში, ასე ვთქვათ და ეს ძირითადად წარმოებდა სწორედ აი ამ დისტანციური, ასე ვთქვათ, ფორმატის ფარგლებში. თუმცა აღმოჩნდა რომ განსაკუთრებით უფრო მოსახერხებელიც კი იყო აი ეს პროგრამები, რომლებიც შეგვიძლია ვთქვათ სხვადასხვა საკითხებზე ჯგუფები ერთმანეთს ასე ვთქვათ ჩართულიყვნენ, ენჯერად დისკუსია გაემართათ ამათქვენ საკითხებზე და აგრეთვე ჩვენ ამ პერიოდში გვერდებოდნენ ჩვენი მოწვეული ექსპერტები, ჰქონდა აი ეს პერიოდი, როდესაც ასე ვთქვათ გამოანათა საფულის პერიოდში გასვლითი შეხვედრას დოკუმენტებზე მომუშავების ჯგუფებთან და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ დოკუმენტი რეგიონალური სამკვლევები ორი მიმართულებით. ეს არის ერთი არის მეწარმეობის განვითარება ადგილობრივ თვითმმართველობებში და მეორე არის მედიატიკები, ასე ვთქვათ, ეგრე სივრცეები მოქალაქეებისათვის, თავისუფალი სივრცეები მოქალაქეებისათვის და ძალიან კარგად იმუშავებს აქ ჩვენ კურსდამთავრებულებმა. ერთ-ერთი მენელი
ერთ-ერთი მონაწილე სუსუარი, რომელიც შემდგომში უკვე შემოგვიერთდება, ძალიან კარგად თქვენ ჩართულები, მაგალითად მარიკალების ესეთი ცნობილი ადამიანები თქვენთვის, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ სამოქალაქო სექტორში არიან, მარიკა მღელიშვილი, გვანცა დოულაშვილი, ოთოგლიტიშვილი, ინათი ბოგატიშვილი და ნელა მაზმიშვილი და ძალიან ბევრმა ასე ვთქვათ, გარკვეული ასე ვთქვათ საქმიანობა გაწიადა, რომ ეს ლამაზი დოკუმენტი, კარგი დოკუმენტები, მნიშვნელოვანი დოკუმენტები წარმოგვედგინა. შემდგომში ამ ფარგლებში, ამ პროექტის ფარგლებში ასევე დისტანციურ ონლაინ ფორმატში მოხდა სამუშაო ჯგუფების, ორი სამუშაო ჯგუფი, ასე ვთქვათ, შედგა, სადაც მოწვეული იყვნენ გორის მერი, საკრებულოს თავმჯდომარე, გუბერნატორი, ამ შემთხვევაში გუბერნატორის მოადგილე წარმოადგენდა გუბერნიას, ფრაქციების წარმომადგენლები, საკრებულოს სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები, ჩვენი ასე ვთქვათ მონაწილეები, სადაც მოხდა თავდაპირველ შეხვედრაზე მოხდა ეგრეთ წოდებული დრაფტის წარდგენა ამ დოკუმენტების და შემდგომში უკვე საბოლოო დოკუმენტისა და საკმაოდ კარგი უშედეგი გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ უფრო მერისაგან და ხელისუფლებისაგან მზაობაა, რომ ამ შესაბამისი დოკუმენტები, ამ დოკუმენტების შესაბამისად გარკვეული ასე ვთქვათ აქტივები აწარმოებენ. აგრეთვე ეს დოკუმენტები თვითონ უკვე ასე ვთქვათ სამუშაო ჯგუფის ძირითადი ჯგუფის წევრებმა წარუდგინეს უშუალოდ ჩვენს კანდიდატებს, ასე ვთქვათ, არჩევნების საპარლამენტო არჩევნების წინ 4 კანდიდატს მოხდა წარდგენა, ეს იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი, ბლოკის კანდიდატი, ევროპული საქართველოს კანდიდატი და ქართული ოცნების კანდიდატთან. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ამასაც ძალიან კარგი შედეგი მოყვა. თითქმის ყველა კანდიდატმა განაცხადა, რომ მათ წინას არჩევნო პროგრამებში ყოფილიყო ასახულია ეს საკითხები და ეს რეკომენდაციები, რაც უშუალოდ ჯგუფის წარმომადგენლების მიერ იქნა შემუშავებული. უფრო მეცაც გეტყვით, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა თავის საარჩევნო პროგრამაში უშუალოდ მათ უკვე ასე ვთქვათ მთავარ გაზეთშიც კი გამოაქვეყნა ჩვენს შესახებ სტატია და თქვათ დიდი რაგინი მიუძღვნა იმას, რომ თქვათ მნიშვნელოვანი იყო მისი პროგრამისთვის აი ჩვენი მიერ დასახული ასე ვთქვათ პროგრამები, ხოლო ქართული ოცნების კანდიდატმა, მაშინ კანდიდატმა, ახლა უკვე დეპუტატმა, ბატონმა გიორგი ხოჯევანიშვილმა უშუალოდ შემოგთავაზა, რომ მომავალში დაგეგმილი ახალგაზრდული ცენტრის ასე ვთქვათ ერთ-ერთ ძირითად პლატფორმად სწორედ მედიათეკის ასე ვთქვათ დოკუმენტი ყოფილიყო საფუძვლად დადებული და ჩვენი აზრით ეს ძალიან ასე ვთქვათ შედეგობრივი იყო. იქიდან გამომდინარე, რომ ეს პანდემიის პერიოდში მოხდა, იქიდან გამომდინარე, რომ ძირითადი ნაწილი ამ სამუშაოების სწორედ ეს დისტანციურ რეჟიმში მოხდა, შემიძლია თქვა, რომ თქვათ ჩვენ ერთგვარად ამ პროგრამის ფარგლებში დადებითად გავუკლავდით, ასე ვთქვათ, აგრეგებით გავუკლავდით ამ გამოწვევებს და ესეც მნიშვნელოვანია, რომ თქვათ საბოლოოდ გავედით რაღაც გარკვეულად ასე ვთქვათ აქ შედეგზე. თუმცა აქაც იყო მცირე ხარვეზები, მე გეტყვით, რაც გამოწვეული იყო თვითონ ამ პანდემიით და კონკრეტულად ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ჩაფიქრებული ქონდა, რომ უშუალოდ მოქალაქეებთან მისულიყვნენ და ჯგუფზე ამ დოკუმენტებზე მუშაობდნენ ჯგუფის წევრები, მოხდარიყო მოქალაქეებისა და არჩეული პირების დაკავშირება, მოხდარიყო დისკუსიები, რაღაც გარკვეულ პრობლემებთან დაკავშირებით და თქვათ ერთგვარი ხიდი ყოფილიყო ეს პროგრამა ამორჩეულსა და თქვათ არჩეულ პირებისა, თუმცა სამწუხაროდ პანდემიიდან გამომდინარე ეს უკავშირი ვერ შედგა. გასაგები მიზეზების გამო, რა თქმა უნდა, უცხოეთიდან გამომდინარე, თუმცა ამორჩეულის ასე ვთქვათ და ჩვენი მოქალაქეების ინტერესები მაინც არის ასახული ამ დოკუმენტებში, კერძოდ ორივე დოკუმენტის საბოლოო ასე ვთქვათ შემუშავებამდე ორივე დოკუმენტის შემუშავების პერიოდში გამოყენებული იქნა სხვადასხვა მეთოდი, როგორც ვთქვათ, კვლევები, მოქალაქეთა გამოკითხვები, ამათ მიმსაგზის აგრეთვე მოხდა ფოკუს ჯგუფების თან უშუალოდ მუშაობა და ამ ფოკუს ჯგუფებში მოწვეულები იყვნენ სხვადასხვა ასე ვთქვათ სფეროსა და რეგალების მქონე ადამიანების წარმომადგენლები იყვნენ მოწვეულები და თავისთავად შეგვიძლია თქვა რაღაც ასე ვთქვათ დოზით, აი ეს ასე ვთქვათ მიზანიც გარკვეულად შესრულებული იქნა. სხვა პროგრამებიც აქვს ჩვენ თავისთავად ვფიქრობ, რომ ძალიან ასე ვთქვათ ბევრი საშუალებას მოგცეს ხოთაშორის ამ დისტანციურმა თქვა დაგეგმილი და არადაგეგმილი პროექტებიც ქონდა თქვა
ერთ-ერთი იყო ის, რომ ეს არის დემოკრატიის სკოლა, ყოველთვის ცნობილი აი, არის. ვიდრე გადავალთ, რა პროექტები იყო დაგეგმილი, რა განხორციელდა, რა ვერ განხორციელდა, ანუ ასე შემდეგ. მაინტერესებს თქვენ დასაწყისში თქვით, რომ ძალიან ექსტრემალურ სიტუაციაში მოგიწიათ გადაწყობა COVID პანდემიის, ასე ვთქვათ, პარალელურად, ხო? რა გამოწვევების წინაშე დადგა თქვენი, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია? ან რამდენად რთული იყო აი ამ მოკლე დროში ყველაფერი, ნუ ესე დაგეგმილი პროექტების რაღაცა თუნდაც გადაწყობა, ანუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კი, ძალიან კაი კითხვა არის, მადლობა შევთქვა, გეტყვით იგივე აი პროგრამაზე გეტყვით, უკვე დემოკრატიის სკოლაზე, ვთქვათ და დემოკრატიის სკოლა, რომელიც მერვე, ასე ვთქვათ, გამოშვება დაამთავრა წელს, თავდაპირველად დაგეგმილი იყო, რომ სწავლა დაწყებული იყო თებერვლის თვეში ჩვენთან. ზუსტად აი ამ პერიოდში მოხდა, თებერვლის ბოლოს უნდა დაგვეწყო მარტის დასაწყისში, მოხდა ის, რაც მოხდა პანდემიის გამო პირველი ლოკდაუნი შედგა ქვეყანაში. და დავდექით აი ესე ვთქვათ კითხვის წინაშე რა ვქნა ვთქვათ ჩავატაროთ ეს კურსი თუ გადავდოთ და ან საერთოდ ასე ვთქვათ უარი ვერ ვქვა გამომდინარე იქიდან რომ არ ვიცოდით რა შედეგები იქნებოდა აი ამ ასე ვთქვათ არაუშუალო კავშირებს იმიტომ რომ თქვენი ციტო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დემოკრატიის სკოლისათვის ვთქვათ იგივე როგორც რა თქმა უნდა ტრენინგ კურსებია მაგრამ ტრენინგ კურსების გარდა ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური ასე ვთქვათ ურთიერთობები თვითმსმენელებისა იქ დაგეგმილი აქტივობები, დისკუსიები, დებატები და ბევრი ასე ვთქვათ შემადგენლებისგან შედგება ასე ვთქვათ ეს პროგრამა და რამდენად ეფექტური იქნებოდა ვთქვათ გამოერისკა თუ არ გამოერისკა გარკვეულწილად რა ამის იმადაც ხო ვთქვათ აი ამის პროგრამის განხორციელება თუმცა გადავწყვიტეთ საბოლოო ჯამში მივიღეთ გადაწყვეტილება რომ კარგი იქნებოდა ვთქვათ აი ასე ვთქვათ ამ გამოწვევისთვის გვეპასუხა არ დავარდნიხავთ ესე ვთქვათ ამის წინაშე და პირიქით ვფიქრობ რომ საკმაოდ კარგი ასე ვთქვათ აქტივობები საკმაოდ კარგად წარიმართა შემდგომში ეს კურსი ანუ გამოწვევა რა იყო მეთქე რომ თებერვალში უნდა დაგვეწყო უბრალოდ მოხდა ის რომ მოგვიწია აპრილში დაწყება ამ კურსისა მოგვიწია აგრეთვე ის რომ თუ უშუალო შეხვედრების დროს ვთქვათ ჩვენ 5 საათი თუ დაახლოებით 5 საათიან რეჟიმში უწევდათ მონაწილეებს კვირაში ორჯერ აქ ყოფნა ჩვენს დემოკრატიის სკოლაში ამ შემთხვევაში ეს გადავანაწილეთ 2 საათზე გამომდინარე იქიდან რომ ვფიქრობთ რომ ეს უფრო მოსახერხებელი იქნებოდა თქვა მცველებისათვის და კონცენტრაციას არ დაურბევდა ასე ვთქვათ დისტანციურ რეჟიმში მუშაობისას და ფაქტობრივად 2 საათიან რეჟიმები იყო ნუ აქვე წადეთ და ვთქვათ რასაც უშუალოდ ვაკეთებთ ეს აქტივობებიც ასე ვთქვათ განახორციელეთ ეს არის პრეზენტაციები სხვადასხვა თემებზე რაც გულდამთავრებულები ვთქვათ უშუალოდ თვითონ მონაწილეობდა საკმაოდ კარგი და სახალხო გამოვიდა ქონდა აგრეთვე დებატების ასე ვთქვათ აქტივობაც და ასე ნუ ფაქტობრივად ამ კურსმა ასე ვთქვათ რაც ქონდა და რაზეც მიზანი ქონდა გავიდა თუმცა არის რაღაცა ვთქვათ ელემენტები რაც უკეთესი იქნებოდა უშუალო შეხვედრების დროს იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენთან თითოეულ ასე ვთქვათ სეგმენტს თავისი ფუნქცია ენიჭება მაგალითად შუალედის პერიოდში სწავლებისა უშუალო ასე ვთქვათ ტრადიციულ პერიოდში იყო ლანჩის ასე ვთქვათ საათი ხო ეს არის უბრალოდ ლანჩი და თქვათ რაღაცა კონკრეტულად რაღაც ჩვენი მოთხოვნილების დაკმაყოფილების პერიოდი ეს იყო აი ამ პერიოდში ხდებოდა თქვათ მონაწილეებისთან ვის უფრო უკეთად გასვლობა ერთმანეთთან ხდებოდა მაგალითად რაღაც გარკვეული აქტივობების დაგეგმვა ამა თუ საკითხზე უფრო არანორმალური დისკუსიების წარმართვა და რა თქმა უნდა თავისებური ასე ვთქვათ სოციალური წებოს ფუნქცია ჰქონდა აი ამ საათზე თუმცა სამწუხაროდ აი ეს არის იყო რა თქვათ აი ამ პროცესში და მონაწილეებს უფრო ნაკლებად ჰქონდათ იმის საშუალება რომ ერთმანეთს უკეთ გასწრებოდნენ და ერთმანეთთან ასე ვთქვათ უფრო მეტი კომუნიკაცია ჰქონდა თუმცა მე რამდენადაც ვიდე რაღაც ძალიან კარგი ეს ვთქვათ აი მის შემდგომ სხვადასხვა პროექტები, სხვადასხვა აქტივობები, სხვადასხვა ინიციატივების ფარგლებში უკვე ჩვენი კურსდამთავრებულები ერთმანეთს დაუკავშირებენ და კომუნიკაცია გაგრძელდება. და რაც შეეხება პროექტებს, რომელზეც საუბარიც დავიწყეთ, წეგან რა პროექტების განხორციელება იგეგმებოდა და თუ განხორციელდა, ან რა ვერ განხორციელდა, ეს რა გითხრა? ანუ პრინციპში რაც გითხარით, ეს ორი იყო ძირითადი პროგრამა და პროექტი, რაც ასე ვთქვათ, მიმდინარეობდა. თუმცა ჩვენ ტრადიცია გვქონდა ესეთი, როდესაც არჩევნების წინ
საშუალებას ვადოთ ჩვენს მსმენელებს, გულდამთავრებულებს, არა მარტო გულდამთავრებულებს, საზოგადოებასაც, რომ ახლოდან მოისმინონ, ასე რომ ვთქვათ, ახლოდან გაეცნონ ამა თუ იმ პარტიის კანდიდატების ხერხებს პროგრამებს. ერთადაც მივეცით ჩვენ ამის საშუალება ჩვენს მსმენელებს და გეტყვით, რომ ესეც რაღაცნაირად დუალისტურად ორი მიმართულებით მოხდა. ერთი იყო, რომ ჩვენ დავიწყეთ ეს აქტივობები ოქტომბრის დასაწყისში და მოახერხეთ, რომ ორი, ასე ვთქვათ, კანდიდატი უშუალოდ ჩაერთო და უშუალოდ შეხვედრა მოხდა და უშუალოდ, ასე ვთქვათ, ადგილზე შეეძლოთ ჩვენს გულდამთავრებულებს, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს გაცნობოდნენ, თქვათ, მათ უშუალოდ დაეჭვათ კითხვები, მაგრამ მეორე ორი კანდიდატისა უკვე გართულებული სიტუაციიდან გამომდინარე, მოგვიწევ ონლაინ რეჟიმში, ასე ვთქვათ, აი ონლაინ ფორმატში, დისტანციურ ფორმატში აი შეხვედრის გამართვა და რა თქმა უნდა, ეს გარკვეულწილად გამოწვევა იყო. მე გეტყვით, რომ ტრადიციულად უფრო მეტი მსმენელებიც იყვნენ, ამაზეც ვიფიქრეთ ჩვენ, თქვათ, უფრო მეტი დავწრია ხოლმე, თქვათ, ნორმალურ სიტუაციაში ამ ესეთ შეხვედრებზე, მაგრამ გარკვეულწილად ალბათ ეს მისმეს საზოგადოებითაც, მოქალაქეებისაც, ჩვენი გულდამთავრებულებისაც, რომ გარკვეულწილად უმხრივებიან ადამიანები თავიანთი ჯანმრთელობას და შესაძლებელია თქვათ, რომ უფრო ნაკლები, ასე ვთქვათ, აქტიურობა შეიმჩნეოდა აი ამ გამოწვევებიდან გამომდინარე. მოსწავლეების ჩართულობაზეა საუბარი? ჩართულობაზეა, კი, საუბარი, კი. და უშუალო შეხვედრების დროს ვამბობ რა, ამაზე სხვადასხვა მე ვფიქრობ, რომ მაინც აი მდგომარეობიდან გამომდინარე საკმაოდ დიდი წარმომადგენლობა იყო კიდევ, მაგრამ თუმცა მაინც ალბათ უფრო მეტის სხვა პერიოდში უფრო მეტი იჩენს ხოლმე ინიციატივა და უფრო მეტი გასწრება ხოლმე, მაგრამ ვფიქრობ, რომ ნამდვილად აი ესეთი გასამართლებელი, ასე ვთქვათ, რასაც სამართლებელიც არის მათი, ასე ვთქვათ, ეს ქმედება. ხო, გარდა ამისა, ჩვენ სხვა მიმართულებითაც ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, მოსწავლეების ჩართულობა ბევრად არის შემცირებული წინა წლებისგან განსხვავებით. მოსწავლეების ჩართულობაზე არ არის საუბარი, გულდამთავრებულებზე არის, ხო. მეტნაკლებად მოდი ვთქვათ, რაღაცა ისეთი დიდი ციფრი არ არის, ასე ვთქვათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უფრო მეტი იყო, ასე ვთქვათ, მაშინ უფრო მეტი ესწრებოდა და უფრო მეტად თქვენ. ეხლაც არიან დაინტერესებული რა თქმა უნდა და ონლაინ რეჟიმში გადასვლის შემთხვევაში მაგალითად მეტნაკლებად ეს, ასე ვთქვათ, ეს დანაკლისი უკვე აღმოიფრა. ხო, აი ონლაინ ფორმატებს მეთქი კიდევ ერთი დადებითი თვისება აქვს, რომ თქვათ, უფრო მეტი საშუალებას გადის, უფრო მოსახერხებელია, უფრო რომ თქვათ, დამატებითი აქტივობებს უფრო თავისუფლად გეგმა, მაგალითად, დროის ფაქტორისგან გამომდინარეც, თქვათ, რაოდენობრივობიდანაც გამომდინარე და დასწრებისათვისაც უფრო მოსახერხებელი არის და ჩვენ ამის პარალელში რამოდენიმე, ასე ვთქვათ, ჩვენი ინიციატივით მოხდა სხვადასხვა საკითხებზე შეხვედრების გამართვა, მაგალითად ძალიან საინტერესო იყო, ესეც იმაზე ჩვენ მოწვეული ყავდა თავდაცვის ლეგიონი, ალბათ გაგონილი გვაქვს, მისი ხელმძღვანელი გიორგი მოლოდინი და საინტერესო, ასე ვთქვათ, დისკუსია გაიმართა ესეთ თემაზე, როგორც კოლუსეთი და მომავალი ჰიბრიდული საფრთხეები, კრემლის ანტიდასავლური პროპაგანდა და ასე შემდგომ. ასევე ძალიან ბევრი ჩვენ მსმენელები, პედაგოგები, ასევე სკოლის დირექტორები, გულდამთავრებულები დემოკრატიის სკოლისა და მათი ინტერესიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ვთქვათ, მიგვიღო ინფორმაცია, ვთქვათ, რა გამოწვევების წინაშე დგას განათლების სისტემა, აი ამ რამდენად მნიშვნელოვანია ონლაინ ლექციები და ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოწვეული ყავდა მასწავლებელთა კავშირის საღამოს გამარჯვება ბატონი ბერიკა შუქაკიძე, რომელიც გახლავთ ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, აქტიური წარმომადგენელი განათლების სისტემისა და მასწავლებელთა გადამზადების ცენტრის ხელმძღვანელია, ასე ვთქვათ. ძალიან საინტერესო დისკუსიები იყო ამასთან დაკავშირებით. ასევე ჩვენ სხვადასხვა შეხვედრები, სხვადასხვა ფორმატის აიცი, თქვათ, პრეზენტაციები გვაქვს ხოლმე გქონდა აგრეთვე როგორც ონლაინ ფორმატში, ისე უშუალოდ რა პერიოდში და ასე ვთქვათ, გამოვიხენთ ის პერიოდი, რადგან ჩვენ შეიძლება რომ მოქალაქეებს უშუალოდ ყოფილიყო, თქვათ, დასებულიყო ჩვენს აქტივობებზე. ერთ-ერთი არის, იცით რომ ჩვენ გვაქვს ტრადიცია არჩევნების წინ გვაქვს ვებ პორტალი ეგეთი RTVG, სადაც საშუალება ეძლევა მოქალაქეებს იხილონ სუბიექტის, პოლიტიკური სუბიექტის პროგრამები და ასე ვთქვათ, ამ პორტალის პრეზენტაცია იყო, მოხდა მოწვეული ექსპერტის მიერ, თქვათ, შეჯამება და ასე ვთქვათ, ანალიზი გაკეთდა თუ
რას მოიცავდა ეს პროგრამა, როგორ იყო წარმოდგენილი პარტიები, რას ფიქრობდნენ ამ საკითხზე სოციალური განათლებისა და ასე შემდგომ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო თქვათ რა გამოწვევების წინაშე დგანან პარტიები, როგორ ესახებათ პანდემიის პერიოდში თქვათ, აი COVID-19-ის პერიოდში კრიზისული მართვის აფეთქებები არსებობს, როგორ უნდა იმოქმედო, როგორ უნდა მოახერხონ აი ამის მართვა და ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ დისკუსიები და შეხვედრები ჰქონდა. გარდა ამისა, ჩვენ ვაღირდებთ ასე ვთქვათ პარალელურ რეჟიმში და ვუწევთ უკვე გამოცემობით საქმიანობასაც ამის პრეზენტაციაც ჰქონდა, ეს არის ჩვენ გამოუშვით ახალი წიგნი პოლიტიკური ლანდშაფტის ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ საკითხები იმასთან დაკავშირებით თუ როგორ ვითარდება ამ 30 წლის განმავლობაში გამოწვევების წინაშე იყო როგორ ვითარდება ქართული პოლიტიკური სპექტრი ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ აპიები არის განთავსებული და ასე შემდეგ რომ ბევრი მიმართულებით ფიქრობთ რომ მაინც აქტიურად და ის აქტუალობა და ის თქვა დინამიკა არ გამკარგია და ვცდილობთ რომ მოქალაქეებისთვის და ჩვენი კულტურებისთვისაც აი ეს პერიოდი უფრო ასე ვთქვათ საინტერესოდ გადავიტანოთ და ჩვენი წვლილი შევიტანოთ აი ამ პროცესის ასე ვთქვათ გაადვილებისათვის. კი ბატონო. ბატონო ზაზა ჩვენ ჩვენს შემდეგ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ახალ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც განხორციელებას დღეიდან დაიწყო, ასე რომ ვთქვათ. ამის გარდა ხომ არის გეგმება კიდევ რაიმე ახალი პროექტების ამაზე დიდი მადლობა. ანუ სოსო რაც შეიძლება ახლა სოსო რომელ პროექტსაც წარდგენს ეს გახლავთ გაგრძელება ახლა რა თქმა გაგრძელება ამ პროექტისა რომელსაც ქვია რომელიც აღნიშნეს პრაივ დემოკრატიაზე ვისაუბრე და ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში ქონდა დაგეგმილი რომ ხელი შეგვეწყო კულტურებულებისათვის გარკვეული ჯგუფებისათვის რომ გარკვეული ასე ვთქვათ мотиваცია შეგვეტანა და გარკვეული პროექტები განხორციელებინათ და ამ დახმარების ხელშეწყობის ფარგლებში სწორედ სოსო არის გამარჯვებული ერთ-ერთი პროექტისა სადაც თავის მონაწილეებთან კულტურებულებთან ერთად განახორციელებს ძალიან საინტერესო პროექტს რომელიც გვალისწინებს საბიუჯეტო პრიორიტეტების ასე ვთქვათ განსაზღვრაში მოქალაქეთა ინტერესებს თვითონ სოსო გესაუბრებთ ამაზე მაგრამ აგრეთვე გეტყვით რომ აი ეს დრაივ დემოკრატიის პროექტი სამი ეტაპია როგორც გითხარით წელს იყო პირველი ეტაპი და უკვე ორ შაბათს გამოცხადდა ჩვენთან მიღება ახალ ეტაპზე ანუ ესეც იგივე ციკლური პროცესია და ესეც მოიცავს იმას რომ თავდაპირველად ჩვენ გვექნება ტრენინგ კურსები განათლების პროგრამაში იქნება ექსპერტებისთან ურთიერთობა, იქნება სამუშაო ჯგუფები, დოკუმენტებზე მუშაობა და ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ აქტიური ერთი წელი ასე ვთქვათ კიდევ ერთი წელი ელოდებათ იმ მონაწილეებს, ვინც გადაწყვეტავს და მონაწილეობას მიიღებს ასე ვთქვათ ჩვენს კონკურსში. ეს კონკურსი საკითხ არის, თქვენ შეგიძლიათ მსმენელებს და მონაწილეებს უსულელებს იხილონ ჩვენი აპლიკაცია ჩვენს ასე ვთქვათ ვებგვერდზე ecnd.org ასევე შეგიძლიათ ჩემპიონატ ვებგვერდზე Facebook-ზეც იხილონ და ჩვენი ორგანიზაციის Facebook-ზეც გაეცნონ აპლიკაციას და პირობებს მონაწილეობისა და გეტყვით რომ 17 იანვარს არის ასე ვთქვათ თავდება აპლიკაციების მიღება ძალიან მარტივია. რაიმე კონკრეტული მოთხოვნები თუ არის რაც უნდა გაკეთდეს შეავსონ ეს და თქვათ დაწუნებული ვარო თქვათ ძალიან საინტერესო ადამიანებს ყველა შეუძლია მონაწილეობა მიიღოს და დაინტერესებული არის ამ პროექტის შემონაწილეობით ჩვენ გასული გვაქვს რომ აქედან ნაწილი იქნებიან დემოკრატიის კულტურები მაგრამ ნაწილი იქნებიან ის ადამიანები რომელსაც ჯერ აქამდე არ ქონია შეხება თქვათ ასაკობრივი ზღვარი თუ არის ბატონო ზაზა 18 წელი მინიმალური ასაკობრივი ზღვარი არის მაქსიმალური არ აქვს შეზღუდული და რა შედეგებზე არის გათვლილი საბოლოო ჯამში აი ეს პროექტი ანუ ამ პროექტის ფარგლებში არის რომ ეს არის თქვა ჩვენ ხელი შევუწყობთ გაძლიერებას დემოკრატიის ამომრჩევლების გაძლიერებაზე არის აქცენტი გაკეთებული ამ პროგრამამ მთავარი აგრეთვე ხელი შევუწყობთ ამათო ამომრჩევლების გაძლიერებას ძლიერი ამომრჩეველი შემდგომში უფრო ასე ვთქვათ წარმატებულად კომუნიკაციებს არჩეულ პირთან, მათთან არჩეულ პირებთან ურთიერთობა არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ მიზანი ამ პროგრამისა, როდესაც ვთქვათ ეს ადამიანები, რომლებსაც ასე ვთქვათ შევარჩევთ, იქნებიან აღჭურვილი განათლებით შესაბამისი, დაიწყებენ მუშაობას პრიორიტეტებზე, პრობლემებზე და აი ამ პრობლემებით
საშუალებას მივცეთ, რომ უკვე წარდგნენ არჩეულ პირებთან, თქვათ, იგივე იქნება ქალაქის მერი, იქნება საკრებულოს თავმჯდომარე, გუბერნატორი თუ ასე შემდეგ და არა მარტო არჩეულდა, თუმცა გუბერნატორი თქვით არ არჩეულს შეეხება და სწორედ აი მომზადებულებმა უკვე ასე ვთქვათ წარადგინონ თავიანთი ხედვები, თანაანთი რეკომენდაციები და სწორედ აი ამის ხელშეწყობისთვის არის სწორედ აი ეს პროგრამა, რაც უკვე ერთი წლის განმავლობაში ხორციელდება. მე აფეთქებ ერთი გამოვჩევ ჩვენ არ დავარღვიეთ ტრადიცია და წელსაც ჰქონდა თქვათ ის რაცი, რომელიც ითვალისწინებს არჩეული პირების ანგარიშვალდებულობას და აი ამის ფარგლებში ონლაინ ფორმატში მოხდა უკვე აპრილის თვეში და მაისის თვეში ქალაქის მერმა ტრადიციულად ასე ვთქვათ ანგარიში წამოგვიდგინა ჩვენ ონლაინ ფორმატში და ასევე თავისი გაწეული მუშაობის შესახებ ანგარიში, ოღონდ ამ შემთხვევაში ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ პანდემიის პერიოდში ჩატარებულ სამუშაოებზე, თავისი საქმიანობის შესახებ ანგარიში აგრეთვე შიდა ქართლის გუბერნატორმა გიორგი ხურჯოვანიშვილს წარმოგვიდგინა და აი მიმართულებით ვფიქრობ, რომ ასე ვთქვათ, მუდმივად ასე ვთქვათ საზოგადოება წვალდეს დინამიკაში და საშუალება მიცეთ, რომ ვთქვათ ახლოდან საშუალება მიეცეთ თავიანთი მონაწილეობა მიიღონ ადგილობრივ საკითხებში, უშუალოდ წარადგინონ თავიანთი პრობლემები ხელისუფლების წინაშე და თავისთავად ჩვენ ამისათვის მომზადებული წინადადებები ხელს შეუწყოთ ჩვენი რესურსები, ჩვენი საქმიანობით და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო აქტიური წელი ველოდება 2020 წელს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ პანდემიასაც გადავლახოთ ეს բոլო მოვლენები გვიჩვენებს იმას, რომ რაღაც პოზიტიური სიგნალები არის, თუნდაც იგივე ვაქცინასთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვარ, რომ 2021 წელს უკვე დისტანციურად და გადავალთ ასე ვთქვათ უშუალო შეხვედრებზე, ტრადიციულ შეხვედრებზე, რაც უფრო მეტ საშუალებას მოუწევს კომუნიკაციისა, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს დისტანციური ფორმატი შემდგომში ალბათ გამოსაყენებელი იქნება და გარკვეულ საკითხებში, გარკვეული ასე ვთქვათ აქტივობებისათვის ძალიან მოსახერხებელი და ასე ვთქვათ ეფექტურიც იქნება და დარჩება ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო ზაზა, მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ზაზა ჭიპაშვილი აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის გორის დემოკრატიის სკოლის კოორდინატორი საუბრობდა ღია ეთერში და ახლა გადავდივართ ჩვენს შემდეგ სტუმართან, როგორც უკვე აღნიშნე წეღან, სოსო მეზურიშვილი პროექტ Drive Democracy-ის მონაწილე გვერდება ახლა ეთერში. საღამო მშვიდობის ბატონო სოსო, მადლობა რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მშვიდობის. ბატონო სოსო, პროექტი Drive Democracy ეს არის ECMD-ის ახალი პროექტი, ასე რომ ვთქვათ, რომლის მონაწილეც ხართ თქვენ. პირველ რიგში მოგვიყვეთ აი ამ პროექტის შესახებ, რას გულისხმობს ეს პროექტი? Drive Democracy-ის პროექტი გულისხმობს ამორჩევლის გაძლიერებას, კერძოდ ამორჩევლის ჩართულობას დიალოგის პროცესებში და მათთვის ასე ვთქვათ სტრუქტურირებული ცოდვის მიცემას თუ როგორ ასე ვთქვათ გაუწიონ მონიტორინგი, თუნდაც იმ პოლიტიკოსების დაპირებას ან წინასაარჩევნო პერიოდში იმ დაპირებებს, რა დაპირებებით ვრცელდება. Ну, საერთოდ ჯამში ეს ყველაფერი მიმართულია იქითკენ, რომ ამორჩეველი იყოს ინფორმირებული, ქონდეს შესაბამისი ცოდნა და შეძლოს ინფორმირებული არჩევანის გაკეთება. აი ამ კვლევის შედეგად, რომ გითხრათ, რა გამოვლინდა, ასე რომ ვთქვათ. პროექტის შედეგად 20-მდე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი ვიყავით ჩართული და გავიარეთ საკმაოდ საინტერესო ლექციების ციკლი, რომელიც მოიცავდა როგორც ეკონომიკას, ოფის მეურნეობას, ურბანიზაციას, ასე ვთქვათ, ყველა იმ სფეროს შეეხებოდა, რაც მნიშვნელოვანი და აქტუალურია დღეს ქართული რეალობისთვის. პროექტის ბოლოს განხორციელდა გარკვეული ასე ვთქვათ პროექტები, რაც გულისხმობდა საჯარო პოლიტიკის დოკუმენტის მომზადებას. მომზადდა პროექტის ფარგლებში ორი საჯარო პოლიტიკის დოკუმენტი, ერთი ეს იყო მეწარმეობის განვითარების და მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამა, რომელსაც გაეწია მონიტორინგი ჩვენი ჯგუფის მიერ და მომზადდა ამაზე პოლიტიკის დოკუმენტი, ჩატარდა კვლევაც და ადვოკატირების კამპანია განხორციელდა წინასაარჩევნო პერიოდში, კერძოდ ასე ვთქვათ დეპუტატობის კანდიდატებთან იყო შეხვედრა და მათთვის გაცნობა პრობლემის. ასევე
ამავე პრინციპით მომზადდა მედიათეკის პროექტი, რაც გულისხმობს მუნიციპალიტეტში მედიათეკის ცენტრის მოწყობას, არსებული ბიბლიოთეკების სერვისის გამოყენებას და ასე ვთქვათ, ახალი თანამედროვე ტიპის სერვისის შეთავაზებას. საერთო ჯამში ორივე პროექტი, როგორც ახსენე, ადვოკატების კამპანიის განხორციელდა ადვოკატების კამპანია ორივე პროექტის ფარგლებში და ეცნობათ ის იმ კანდიდატებს, რომლებიც მონაწილეობას იღებდნენ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში. ბატონო სოსო, თქვენ ახსენეთ მონიტორინგის ჯგუფი, რომელიც ამონიტორინგებდა, ასე რომ ვთქვათ. რამდენი კაცისგან იყო შემდგარი ეს ჯგუფი და რის მიხედვით შეირჩნენ ისინი? ჯგუფი თვითონ, ასე ვთქვათ, დრავი დემოკრატიის კურსდამთავრებულები ვიყავით, 3 კაციანი ჯგუფი, სახელმწიფოს არ ჩამოთვლი ამეტავდა, თუმცა თითო ჯგუფში 4-5 ადამიანი შედიოდა სურვილის მიხედვით. პერიოდში ხდებოდა მონიტორინგი? მონიტორინგი განხორციელდა მეწარმეობის, ასე ვთქვათ, ჭყალებში ახსენე მეწარმეობის ჯგუფის მიერ, სადაც ჩართული ვიყავ პირადად მე, სოსონოძიშვილი, ასევე მარიკა მგებრიშვილი, თინათინ გოგატიშვილი და ლელა მაზმიშვილი იყვნენ ჩართულები. ჩვენ მონიტორინგი გავუწიეთ მუნიციპალურ პროგრამულ ბიუჯეტს და აი ამ აქ აღმოჩენილი ხარვესის შედეგად მოხდა სწორედ პროექტის მომზადება. ეს მოიცავდა პერიოდს 2018-19 წლის პროგრამული ბიუჯეტისას და ასე ვთქვათ სამაგიდო კვლევა და შემდეგ თვისებრივი კვლევა განხორციელდა აგვისტოს-სექტემბრისთვის პერიოდში. მნიშვნელოვანი დარღვევები იყო ბატონო სოსო? გარღვევები რა თქმა უნდა, გარღვევას ვერ დავარქმევ, ასე ვთქვათ, იყო გარკვეული პრობლემები, რაც აღმოვაჩინეთ. რა სახის, რა ტიპის პრობლემებზეა საუბარი? საუბარია კონკრეტულად იმაზე, რომ ასე ვთქვათ, მეწარმეობისთვის გამოყოფილი თანხები, ასე ვთქვათ, მეწარმეობა და ინფრასტრუქტურული სამუშაოები ერთ პროგრამულ მუხლში იყო გაერთიანებული, სადაც ასე ვთქვათ, ძნელი იყო გამიჯნა თუ რა თანხა უნდა ყოფილიყო მეწარმეობის განვითარებისთვის დახარჯული მუნიციპალიტეტში და რა თანხა უნდა ყოფილიყო დახარჯული ინფრასტრუქტურაზე. ამიტომ ვინაიდან ერთი მუხლი იყო, მთლიანად მთელი თანხა მიდიოდა მხოლოდ ინფრასტრუქტურის განვითარებაზე და ამ დროს ასე ვთქვათ, უგულებელყოფა ხდებოდა მეწარმეობის განვითარების პროგრამების და შესაბამისად არც არსებობდა მსგავსი სახის პროგრამები სამწუხაროდ მუნიციპალიტეტში. ხოლო ჩვენმა ჯგუფმა შეიმუშავა დაახლოებით 20-მდე რეკომენდაცია მუნიციპალიტეტისთვის და ასე ვთქვათ, მიწოდებული ეს რეკომენდაციები, რაც გულისხმობს პირველ რიგში გამიჯნას აი ამ პროგრამული ბიუჯეტში მუხლისას, სადაც უნდა გამოიყოს ცალკე ინფრასტრუქტურის სამუშაოებისთვის განკუთვნილი თანხები და ცალკე გამოიყოს მეწარმეობის განვითარების ხელშეწყობისთვის განკუთვნილი თანხები. რაც შეეხება შედეგებს, აი ამ მონიტორინგის შედეგებზეც რო გავამახვილოთ ყურადღება. შედეგებს რაც შეეხება, როგორც ვახსენე, შედეგად განხორციელდა ადვოკატირების კამპანია, კვლევის შედეგად, ასე ვთქვათ, ხილული შედეგები ჯერჯერობით რთული იქნება, რადგან ის რეკომენდაციები, რაც ჩვენ მივაწოდეთ მუნიციპალიტეტს და პოლიტიკოსებს, ასე ვთქვათ, მხოლოდ 2021 წლის პროგრამულ ბიუჯეტში თუ შეიძლება ყოველს ასახვა. თუმცა ამ ეტაპზე ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია, რამდენად ითვალისწინებს მუნიციპალიტეტი, რადგან პანდემიური პერიოდია და ცოტა რთულია ამ ხრივ მიმართულების მიცემა, მაგრამ შედეგად, აი ამ წინა კვლევის შედეგად, ჩვენმა ჯგუფმა შეიმუშავა ახალი პროექტი, რაც გულისხმობს საბიუჯეტო პრიორიტეტების კვლევას. ეს პროექტი 2015 წელს იქნა შემუშავებული მოდელი კვლევის, თუმცა უკვე დავინახეთ ამ მოდელის საჭიროება წელს 2021 წლისთვის, რადგან შესაძლებელია, რომ სწორედ აი ამ ახალი მასშტაბური კვლევით მოხდეს იმ საჭიროების დასაბუთება და საჭიროებისგან მუნიციპალიტეტში შესაბამისად მთელი წლის მანძილზე განხორციელდეს ადვოკატირების კამპანია იმისთვის, რომ არსებული პრობლემები, რაც საზოგადოებას აწუხებს, იქნეს გათვალისწინებული და ეს ყველაფერი იქნეს ასახული პროგრამულ ბიუჯეტში და ზოგადად ეს ყველაფერი საბიუჯეტო პრიორიტეტებში იყოს, არა მხოლოდ 2022 წლისთვის, არამედ შემდგომი 2023 და 2024 წლებისთვის. ბატონო სოსო, საინტერესოა ალბათ გარკვეული პერიოდის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს პროექტი, რომელზეც უკვე საუბრობთ რამოდენიმე წუთია და საინტერესოა რა გავლენა მოახდინა კორონავირუსმა აღნიშნული პროექტის განხორციელებაზე.
4 თვის მანძილზე მიმდინარეობდა დაახლოებით პროექტი, საკმაოდ საინტერესო შეხვედრები იყო, რადგან ფიზიკურ გარემოში მიმდინარეობდა ლექციების და ტრენინგების, თუმცა პანდემიის გამო ეს ყველაფერი გადავიდა დისტანციურ რეჟიმში და ასე ვთქვათ, ადეკვატური პასუხი იყო, რადგან მოგვიწია დისტანციურად დასრულება კურსის, თუმცა შემდგომ ასე ვთქვათ, მუშაობის გაგრძელებაც ფაქტურად დისტანციურ რეჟიმში მიმდინარეობდა. საერთო ჯამში მხოლოდ ასე ვთქვათ, ტექნიკური მხარე იყო შეცვლილი, თუმცა ფორმატი, იდეა და მიზანი, რა თქმა უნდა, არ შეცვლილა, სამხობლოდ ვერ მოხერხდა მასშტაბურად იმ აქტივობების განხორციელება, რასაც გეგმავდით კურსის განმავლობაში, იგივე შეხვედრების გზით, იგივე ადვოკატირების მხრივ, იგივე მოსახლეობასთან დიალოგების კუთხით, თუმცა, რა თქმა უნდა, ამის ალტერნატივა შევიმუშავეთ, ის პროექტები, რომლებიც წეღან ვახსენე, საკმაოდ ასე ვთქვათ, დახურული იყო, ცოტა, რადგან არ შეიძლებოდა მასიური თავშეყრა და 4-5 კაციანი ჯგუფები ხდებოდნენ იგივე დეპუტატობის კანდიდატებს და მათ აცნობდნენ იმ პრობლემებს და იმ საჯარო პოლიტიკის დოკუმენტს, იმ ხედვებს, რეკომენდაციებს, რაც იქნა შემუშავებული კურსის შედეგად. რამდენად რთული პროცესი იყო თუნდაც პანდემიის, ასე ვთქვათ, წყობაზე გადასვლა, ასეთ მოკლე დროში და ხომ არ გაგიჭირდათ, ანუ? რა თქმა უნდა, სირთულე არის ყოველთვის რა სირთულეები იყო? აქტივობები გადაიტანო დისტანციურ სივრცეში, ასე ვთქვათ, ონლაინ სივრცეში, თუმცა რადგან ხშირია ზოგჯერ ინტერნეტის ხარისხი არ გიწყობს ხელს ან იგივე გაჯეტების პრობლემა, მაგრამ საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, ისეთი სირთულე, რაც დააზიანებდა პროექტის მსვლელობას, ან ვერ მიაღწევდა იმ მიზანს, რაც იყო თავდაპირველი მიზანი პროექტის, როგორც აღნიშნე, არ ყოფილა. ასე ვთქვათ, უპასუხეთ იმ გამოწვევებს, რა გამოწვევებიც COVID-19 მოიტანა. კითხოთ, გაგრძელდება თუ არა პროექტი Drive Democracy? რამდენადაც ვიცი და ჩემთვის ცნობილია, Drive Democracy-ის მეორე ეტაპი იწყება, რამდენიმე დღეში გამოცხადდება უკვე მიღება, რომელიც სავარაუდოდ გავრცელდება Facebook სოციალური ქსელების საშუალებით და ასევე იმეილების საშუალებით და დაინტერესებულ პირებს შეიძლება შეავსონ აპლიკაცია, განაცხადი და შემდგომ გაიარონ გასაუბრება უკვე შერჩეულმა კანდიდატებმა. კი ბატონო, დიდი მადლობა იმისთვის, რომ მიიღებდით გადაცემაში მონაწილეობას. მე კი ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ სოსო მეზრეშვილი პროექტ Drive Democracy-ის მონაწილე, ასევე რეგიონული გზამკვლევის დოკუმენტის შემადგენელი ჯგუფის წევრი და განსახორციელებელი საგრანტო პროექტის ავტორი და მენეჯერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. და ახლა მე მინდა გადავიდე ლელუკა მინდიაშვილთან, ის იმდის გორის დემოკრატიის სკოლის მერვე ჯგუფის კურსდამთავრებული. საღამომშვიდობის ლელუკა, მადლობა რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ლელუკა, თავდაპირველად მინდა დავიწყოთ ჩვენი საუბარი იმ გამოწვევებით, რომელიც სწავლის პერიოდში COVID პანდემიის გამო შეგექმნათ. აი რა გამოწვევების წინაშე დადექით და რა გავლენა მოახდინა კორონავირუსმა თქვენს თუნდაც სწავლის პროცესზე? ზოგადად პანდემიურმა მდგომარეობამ სოფლიო მასშტაბით მოახდინა, რა თქმა უნდა, რთულ სიტუაციაში გვიწევს ცხოვრება, თუმცა რაღაცნაირად მოვახერხეთ და ჩვენი საქმიანობიდან გამომდინარე გადავერთეთ ონლაინ დისტანციური სწავლის რეჟიმზეც, მუშაობის რეჟიმზეც. გამოწვევებს, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენგანი ვაწყდებით, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს პერიოდი, რომელიც დემოკრატიის სკოლაში გავატარეთ ჩვენ მერვე ჯგუფის ნაკადის მსმენელებმა, უკვე კურსდამთავრებულებმა, იყო ეფექტური იმ თვალსაზრისით, რომ გვქონდა შესაძლებლობა ისეთ ადამიანებთან, ისეთ ლექტორებთან ვქონოდა უშუალო კომუნიკაცია, რაც ძალიან დიდი გამოცდილება არის ჩვენთვის, თუმცა გამოწვევა იყო ალბათ ეს, რომ ცოცხალი კომუნიკაციის შედეგად სხვანაირად ყალიბდება ურთიერთობები, შესაბამისად სხვადასხვა ცოცხალი იდეის წარმოქმნა ხდება და ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, იყო პატარა პრობლემები, იქიდან გამომდინარე, რომ სამწუხაროდ ჩემს კურსელებს დემოკრატიის სკოლისა ეს პირადად არ ვიცნობ უმეტესობა მათგანს და
სწორედ ეს შეიძლება ჩაითვალოს გამოწვევად, თუმცა თვითონ პროცესი მთლიანად მორგებული იყო ონლაინ სწავლების რეჟიმს და შესაბამისად ვფიქრობ, რომ საკმაოდ ეფექტურად ჩაიარა ჩვენმა სწავლებამ იმ 4 თვის განმავლობაში, როდესაც მე დემოკრატიის სკოლის მსმენელი ვიყავი. ლელუკა, თქვენს ანალოგიური მინდა გითხრა, თქვენ შუა სწავლის პერიოდში მოგიწიათ, ხო? კორონავირუსის პანდემიასთან ადაპტირება, ასე რომ ვთქვათ. რამდენად რთული აღმოჩნდა ეს თქვენთვის? სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი, ჩვენ დასაწყისიდანვე უკვე მოგვიწია ონლაინ რეჟიმში დაწყება სწავლის, ანუ შუალედში არ ყოფილა ეს, შერჩევის პროცესიც ონლაინ რეჟიმში მიმდინარეობდა ჩვენი მონაწილეების და მთლიანად სწავლის პროცესიც იყო ონლაინ რეჟიმში. სირთულეს ერთადერთი დავარქმევდი იმას, რომ ხშირ შემთხვევაში იმდენად საინტერესო თემა იყო ხოლმე წარმოდგენილი სასწავლო კურსის დროს, რომ ეს პერიოდი 2-3 საათი, რომელიც უშუალოდ სალექციო კურსისთვის იყო გათვლილი, ხშირ შემთხვევაში არ გვყოფნიდა ხოლმე და ამ შემთხვევაში ვგრძნობდით, რომ ეს ცოცხალი კომუნიკაცია უფრო ისეთ შედეგებზე გაგვიყვანდა. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ეს პანდემიური მდგომარეობა ჩვენზე არ იყო დამოკიდებული, შესაბამისად ეს გამოწვევები რაღაცნაირად მივიღეთ და შევეგუეთ კიდეც. საინტერესოა, როგორ შეაფასებთ ონლაინ სწავლების შესაძლებლობებს, რა დადებითი და უარყოფითი მხარეები ახასიათებს დისტანციურ სწავლებას? დადებით და ეფექტურ გზებზე შემიძლია ნაწილობრივ ვისაუბრო, იმიტომ რომ იმდენად ვადაპტირდით მთლიანად ამ ონლაინ სწავლებაზე, რომ საკმაოდ ბევრი შესაძლებლობა მოგვეცა, მაგალითად ის, რომ სხვადასხვა ქვეყნის სამუშაო შეხვედრებზე, ტრენინგებზე, კონფერენციებზე გვაქვს ესე ონლაინ მონაწილეობის შესაძლებლობა. ჩვენ შემთხვევაში, დემოკრატიის სკოლის შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, ამ სწავლის პროცესმაც ჩაიარა ეფექტურად, თუმცა კიდევ მინდა გავიმეორო ის, რომ ცოცხალ კომუნიკაციას, რა თქმა უნდა, გავყავართ სულ სხვა შედეგებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი დემოკრატიის სკოლის კურსდამთავრებულებისთვის, იმიტომ რომ ეს ცოცხალი კომუნიკაცია წარმოშობს ზუსტად ბევრ პრობლემაზე საუბარს, შესაბამისად, ბევრი ახალი იდეა იბადება და ზუსტად ეს გვეხმარება იმაში, რომ სამომავლოდ ეს დემოკრატიული საზოგადოების მშენებლობაში ჩვენი წილი შევიტანოთ და ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა ამ პროცესებში, რაც ესეთი მნიშვნელოვანი არის, როგორც ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის, ისე ჩვენი მთლიანად ქვეყნისთვის. ლელუკა, ამჟამად თუ ხართ რომელიმე პროექტში ჩართული? მე მუშაობ ორგანიზაციაში საზოგადოება ბილიკი, ჩემი ორგანიზაცია ამ პერიოდში ერთი წუთით არ გაჩერებულა და ყველა პროექტს და ყველა სერვისს ვახორციელებ დისტანციურად. შესაბამისად, ამ მხრივად ჩემი გამოცდილება, რა თქმა უნდა, მეხმარება, რომ პროდუქტიული და ეფექტური იყოს ჩვენი მუშაობაც და სწავლის პროცესი, როდესაც ჩვენ სხვადასხვა ტიპის თავად ვესწრებით და წარმართავთ კიდეც ახალგაზრდებთან და სხვადასხვა სამიზნე ჯგუფთან. მე მინდა ისე დაუბრუნდე დემოკრატიის სკოლას, საინტერესოა რა მოგცათ თქვენ აი ამ პროექტში მონაწილეობის მიღებამ, ასე რომ ვთქვათ. რა მოგცათ დემოკრატიის სკოლა? კი, სხვათა შორის დიდხანს ვფიქრობდი დემოკრატიის სკოლაში ჩაბარებაზე, თუმცა რაღაც დროის უქონლობის გამო ეს პერიოდი გადამედო რა. მომცა პირველ რიგში ის, რომ ძალიან ბევრი შესაძლებლობა იმისთვის, რომ განვითარებულიყავი, ახალ გარემოში ახალი ადამიანები გამეცნო და როგორც უკვე აღვნიშნე, ძალიან საინტერესო თემებზე, ძალიან საინტერესო ლექტორებთან მქონდა კომუნიკაცია, რაც ისევ და ისევ დამეხმარა როგორც საკუთარი თავის განვითარებაში, ასე ვთქვათ, ისე ჩემს საქმიანობაში და ჩემს კურსდამთავრებულებთან ერთად ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სხვადასხვა ინიციატივის დაგეგმვის და განხორციელების საწყისიც იქნება დემოკრატიის სკოლა, რომლის მიზანიც ზუსტად ეს არის, რომ მოხდეს სამოქალაქო აქტივისტების, მედიის, არასამთავრობო სექტორის, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების გაძლიერება, რომ ისინი თავად გახდნენ ამ დემოკრატიული პროცესების განვითარებაში ჩართულები და მიიღონ მონაწილეობა ამ ყველაფერში. ზუსტად ეს მომცა მეც დემოკრატიის სკოლამ, რომ გავხდი ამ ყველაფრის ნაწილი.
და რას ურჩევდით ახალგაზრდებს, როგორ შეუძლიათ ამ პირობებში იყვნენ აქტიური მოქალაქეები? ისევ და ისევ პანდემიური მდგომარეობიდან გამომდინარე ონლაინ რეკომენდაციები შემიძლია რომ გავცე ახალგაზრდებს ვურჩევდი რომ მაქსიმალურად მეტად იყვნენ ჩართულები ზუსტად იმ პროექტებში, იმ ტრენინგებში და იმ აქტივობებში, რასაც სხვადასხვა ორგანიზაციების თავაზობენ მათ ამ დისტანციური სწავლების პერიოდში. იმედი მაქვს რომ მალე დავუბრუნდებით რეალურ სამყაროს და ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი მუნიციპალიტეტი გამოირჩევა საკმაოდ აქტიური ახალგაზრდები და ისევ გააგრძელებენ ცხოვრებას, როგორც ეს პანდემიამდე ხდებოდა, თუმცა ისევ და ისევ მოვუწოდებ ახალგაზრდებს, რომ მაქსიმალურად მიადევნონ თვალყური იმ სასწავლო კურსებს, იგივე ორგანიზაციების სხვადასხვა ტიპის აქტივობებს, რაც ზუსტად მათზე არის, ახალგაზრდებზე არის მორგებული და მოხდება შესაბამისად მათი ჩართულობაც, გააქტიურებაც და სხვადასხვა მიმართულებების, თუნდაც ცნობიერების ასამაღლებელ კამპანიებში მათი ჩართულობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ზუსტად ეს წარმოშობს ახალგაზრდებს რომ გახდნენ აქტიური მოქალაქეები სამომავლოდ და ისინი თავად იყვნენ მონაწილეები აი ამ დემოკრატიული საზოგადოების მშენებლობაში. კი ბატონო, დიდი მადლობა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი იყო ლელუკა მინდიაშვილი, ECMD-ის გორის დემოკრატიის სკოლის მერვე ჯგუფის კურსდამთავრებული. კიდევ ერთხელ გიხდით მადლობა იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ნახვამდის. მადლობა თქვენ. და მეც ვსვენებ ჩვენს მაყურებელს, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და გვიყურეთ. ჯანმრთელობას გისურვებთ კარგად.